Salam și dobisa pe David Terci, Cronica Ruasaț. Salam și dobisa. Ერთი დღე ევროკომისიის პირველ შეფასებამდე ხელისუფლება დასავლეთისაგან სამართლიან გადაწყვეტილებას ელის, რა შეფასებას მიიღებს საქართველო. Კიბერუსაფრთხოების როლი და საქართველოს პროგრესი თბილისი ორდღიან ფორუმს მასპინძლობს. Მოტყუებული ტურისტები და თაღლი ტურის სქემა, ბრალდებულთა შორის არიან ბარის მეპატრონე და ტაქსის მძღოლი. Სასტიკი თავდასხმა თბილისში დაჭრილია მამაშვილი ბრალდებული დაკავებული. Პირველად ისტორიაში ზაქარია ფალიაშვილის დაისი თეატრო მასიმო ბელინის სცენაზე იტალიურად შესრულდება. Რამდენიმე საათში საქართველო ევროპისგან პირველ შეფასებას მოისმენს. Არის თუ არა ქვეყანა მზად კანდიდატის სტატუსისთვის, ამის შესახებ განწყობა ზეპირი მუხსენების მიხედვით უფრო ცხადი გახდება, თუმცა ეს საბოლოო პასუხი არ არის. Გადაწყვეტილება 27-მა წევრმა ქვეყანამ კონსენსუსით და წლის ბოლომდე უნდა მიიღოს. Საქართველომ ევროკავშირში გაწევრიანების შესახებ განაცხადი 2022 წელს წარადგინა. Თითქმის ერთი წლის წინ მოლდოვამ და უკრაინამ კანდიდატის სტატუსი მიიღეს საქართველომ 12 პუნქტიანი დავალება ხანგრძლივი და რთული სამუშაოს ფონზე და შემდეგ, რაც ოპოზიციის წინააღმდეგობასაც მოიცავდა, პრემიერ-მინისტრი იმედოვნებს, რომ ევროპა სტრატეგიულ შეცდომას არ დაუშვებს. Სოფო ბერიძე გვერდება მოლოდინებით. Ხატია, Oliver Varhey-ის მოხსენება ბუნებრივია დახურულ ფორმატში გამართება, თუმცა დასავლური მედია უკვე ავრცელებს საკუთარ წყაროებზე დაყრდნობით ინფორმაციას იმ შესახებ, თუ რა შეიძლება ეწეროს ამ მოხსენებაში საქართველოსთან, უკრაინასა და მოლდოვასთან დაკავშირებით. Მაგალითად, რადიო თავისუფლება წერს, რომ ცალკეულ ამ სამ ქვეყანასთან მიმართებაში იქნება ორ გვერდიანი მოხსენება და რეკომენდაციების შესრულება შეფასებული არის ამ მოხსენებებში 4 ელემენტიანი სისტემით. Კერძოდ, ეს შეფასების კრიტერიუმები ახლავთ არანაირი პროგრესი, ნაწილობრივი პროგრესი, კარგი პროგრესი და შესრულებული. Გარდა ამისა, საინტერესო არის ის, რომ რადიო თავისუფლების ევროპის ბიუროს ხელმძღვანელი საკუთარ წყაროებზე დაყრდნობით წერს იმასაც, რომ არსებობს 4 მიზეზი იმისა, რის გამოც საქართველოსთვის კანდიდატი ქვეყნის სტატუსის მინიჭება შესაძლებელი გახდება. დეპოლარიზაცია არის ერთ-ერთი მთავარი საკითხი ბრიუსელის დავალებაში, ცით ნომერ პირველი საკითხი და მართველი პარტია დღეს ხაზს უსვამდა იმას, რომ მხოლოდ ქართული ოცნება შეძლებს ქვეყანაში ამ საკითხის დარეგულირებას. Ასევე მნიშვნელოვანი საკითხი გახლავთ დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონპროექტი და დღეს დაზუსტდა ქართული ოცნების მხრიდან, რომ დეოლიგარქიზაციის შესახებ კანონი მომავალ კვირას არ იქნება პარლამენტში მიღებული, როგორც მართველი პარტიის თავმჯდომარემ თქვა. Საკანონმდებლო ორგანო დაელოდება დეკემბერში ევროკომისიისა და ევროპული საბჭოს პოზიციას ამ კონკრეტულ საკითხთან დაკავშირებით. Მათ უთხარ, რომ საქართველოს გამოყოფა იქნება სტრატეგიული შეცდომა დასავლეთის. ევროკომისრის ზეპირ მოხსენებამდე ერთი დღით ადრე ოფიციალურ თბილისს იმედი აქვს, რომ ბრიუსელი საქართველოს მიერ მიღწეულ პროგრესს ობიექტურად შეაფასებს და ქვეყანას ასოცირებული ტრიოს მიღმა არ დატოვებს. მთავრობის მეთაურის მოლოდინი ოპტიმისტურია, რადგან ირაკლი ღარიბაშვილი ამბობს, რომ 12 რეკომენდაციის შესასრულებლად ხელისუფლებამ მაქსიმუმი გააკეთა. პრემიერი დარწმუნებულია, რომ პოლარიზაციის შემცირების გზა კანდიდატის სტატუსზე გადის. გაფიოთ გუთხარი ჩვენს მეგობრებს, რომ რა თქმა უნდა, ჩვენი სურვილი თუ არის პოლარიზაციის დასრულება, აუცილებლად უნდა მოგვანიშნონ სტატუსი. იმიტომ რომ ეს არის ერთ-ერთი მთავარი, ასე ვთქვათ, სპეკულაციის საგანი და პოლარიზაციის წყარო, და თუ ქვეყანა მიიღებს კანდიდატის სტატუსს, ეს ავტომატურად მინიმუმ განახევრებს პოლარიზაციის ხარისხს. ოფიციალური თბილისისგან განსხვავებით მძიმე სურათს ხატავს ოპოზიცია, განსაკუთრებით ისინი, რომლებმაც ბრიუსელის დავალების შესრულებას ბოიკოტი ჯერ კიდევ ერთი წლის წინ გამოუცხადეს. ხელისუფლების ოპონენტები ამტკიცებენ, რომ ქართული ოცნება 12 რეკომენდაციის შესრულების ნაწილში ევროპელი კოლეგების შეცდომაში შეყვანას ცდილობს და რომ პოლარიზაციას თავად ხელისუფლება აღრმავებს. Ვერ მოატყუებენ ვერც საქართველოს მოქალაქეებს და ვერც ჩვენ ევროპელ პარტნიორებს. ყველა გადასარევად ხედავს რეალურად რა ხდება. ხდება ის, რომ დღევანდელი რეჟიმი ყველაფერს აკეთებს, რომ მიზანმიმართულად ჩვენს ქვეყანას წაართვას ევროპული მომავალი. ჩემი გასაკეთებელი არ არის პოლარიზაციის შესრულება, იმიტომ რომ მე არ ვარ პოლარიზაციის წყარო. პოლარიზაციის წყარო არის საქართველოს ხელისუფლება. სასახად შემიძლია ვთქვა ის, რომ თუ გადაწყვეტილება კანდიდატის სტატუსის მიღებაზე იქნება დადებითი, რისი ძალიან დიდი იმედიც მაქვს,
ეს იქნება პოლიტიკური გადაწყვეტილება ევროკავშირის მხრიდან და ეს იქნება პირველ რიგში მათი გადაწყვეტილება მხარდაჭერა გამოუცხადონ ქართულ ხალხს. რომ იყოს ოპოზიცია ხელისუფლებაში, ჩვენ კანდიდატის სტატუსი გვექნებოდა ნამდვილად. პოლარიზაციის წყარო ქვეყანაში ოპოზიციის რადიკალური ნაბიჯებია. ამას ქართული ოცნების თავმჯდომარე ამბობს. მართველი პარტიის პოლიტიკური ლიდერები აცხადებენ, რომ ქვეყნის ევროპულ მომავალთან დაკავშირებით ხელისუფლების პასუხისმგებლობა, მათ შორის იმ ასამდე კანონის მიღებაშიც გამოიხატა, რომელიც სწორედ ევროპული დავალებიდან გამომდინარეობდა. Არის გარკვეული პუნქტები, რაზეც ჩვენ გვჭირდებოდა უნებრივია ოპოზიციის მხარდაჭერა. ეს არის პირველ რიგში დეპოლარიზაცია, რა თქმა უნდა, ჩვენ სამხრივად ვერ ავიღებდით პასუხისმგებლობას დეპოლარიზაციაზე, ვიდრე ოპოზიცია აგრძელებს რადიკალურ ქმედებებს, რა თქმა უნდა, დეპოლარიზაცია არის შეუძლებელი, მაგრამ სადაც იყო კანონები მისაღები, სადაც იყო თანამდებობის პირები ასარჩევი, ჩვენ ვიმოქმედეთ ჩვენი პასუხისმგებლობით. ყოველი დღე, როდესაც ჩვენ არ გვაქვს კანდიდატის სტატუსი, სინამდვილეში არის უსამართლობა საქართველოს მიმართ და ჩვენ მოველით, რომ ეს უსამართლობა მალე აღმოიჩინოს. ჩვენი მხრივ ვასრულებთ იმ რეკომენდაციებს და ვპასუხობთ ამ რეკომენდაციებს. საბოლოო შეფასება თავისთავად ეკუთვნის ევროკომისიას. დარწმუნებული ვარ, ევროკომისიის შუალედური ანგარიშიც ამას სათანადოდ ასახავს, თუ რამდენად წინ არის საქართველოს სახელმწიფოს აუცილებლად დაუფასდება და პირველ რიგში დაუფასდება ასევე, რა თქმა უნდა, ქართულ ხალხს ის ძალისხმევა, რომელიც ქართველმა ხალხმა გაიღო საქართველოს ევროატლანტიკური მომავლისთვის, მათ შორის ჩვენმა ჯარისკაცებმა. ევროკავშირში გაწევრიანების გზაზე საქართველოს, უკრაინისა და მოლდოვის მიერ მიღწეულ პროგრესზე ზეპირ მოხსენება სხვალ ევროკომისარი ოლივერ ვარჰეი წარადგენს. საბოლოო ანგარიში ოქტომბერში გამოქვეყნდება. კანდიდატი ქვეყნის სტატუსზე, ევროპელი ლიდერები გადაწყვეტილებას კი წლის ბოლოს მიიღებენ. Კიბერუსაფრთხოების უზრუნველყოფა, როგორც სახელმწიფოს უსაფრთხოებისათვის, ისე ბიზნესისა თუ საზოგადოების ნორმალური ფუნქციონირებისთვის კრიტიკულად მნიშვნელოვანია. პრემიერ-მინისტრმა კიბერუსაფრთხოების ფორუმი გახსნა, სადაც ქვეყნის პროგრესსა და გამოწვევებზე იმსჯელეს. ქვეყანას უკვე აქვს საკანონმდებლო ბაზა, ასევე ეროვნული სტრატეგია. ორდღიან შეხვედრას კიბერუსაფრთხოების უზრუნველყოფაში ჩართული საჯარო უწყებების წარმომადგენლები, ასევე უცხოელი ექსპერტები და დიპლომატები ესწრებიან. მაკა აბულაძე ფორუმის პირველ დღეს შეაჯამებს. Როგორ ებრძვის საქართველო თანამედროვე მსოფლიოს წინაშე არსებულ ერთ-ერთ მთავარ გამოწვევას? კიბერუსაფრთხოების მნიშვნელობაზე დღეს მთავრობის მეთაურმა ვრცლად ისაუბრა. ირაკლი ღარიბაშვილის ძირითადი გზავნილი ფორუმიდან ასეთი იყო: ჰიბრიდული ომის პირობებში საქართველო საერთაშორისო პრაქტიკას სრულად იზიარებს, თანამშრომლობს პარტნიორ ქვეყნებთან და მეტიც, ჩვენმა ქვეყანამ 2021 წელს კიბერთავდასხმების წინააღმდეგ ეროვნული სტრატეგია დაამტკიცა. Კიბერუსაფრთხოების უზრუნველყოფა არის კრიტიკულად მნიშვნელოვანი. ბოლო წლების განმავლობაში ჩვენ ქვეყანა მიაღწია მნიშვნელოვან შედეგებს კიბერუსაფრთხოების მიმართულებით. ჩვენ გვაქვს უკვე შესაბამის საკანონმდებლო ბაზა და კიბერუსაფრთხოების ეროვნული სტრატეგია, რომლის ასრულებაში ჩართული არიან სამთავრობო უწყებები და საერთაშორისო პარტნიორები. ძალოვანი უწყებების პირველმა პირებმა ფორუმზე კიბერდანაშაულის წინააღმდეგ კოორდინირებული თანამშრომლობის მნიშვნელობაზე ისაუბრეს. მოუსმინეთ, რომ თითოეული უწყება უფლებამოსილების ფარგლებში აქტიურად მუშაობს პარტნიორებთან ერთად საერთო გამოწვევებზე საპასუხოდ. ნატო საქართველოს არსებითი პაკეტის, ევროკავშირის, ამერიკის შეერთებული შტატების და გაერთიანებული სამეფოს შესაბამისი პროგრამების ფარგლებში საქართველო კიბერუსაფრთხოების მიმართულებით აქტიურად თანამშრომლობს სტრატეგიულ პარტნიორებთან. გამორჩეულია გაერთიანებული სამეფოს საქართველოს კიბერ თანამშრომლობის პროგრამა, რომელიც აქტიურად ეხმარება საქართველოს სხვადასხვა უწყებებს შესაძლებლობების განვითარებაში. კიბერმედეგობის გაძლიერებაში საქართველოს თავდაცვის სამინისტროს კიბერუსაფრთხოების ბიურო აქტიურად დგას სხვა უწყებების გვერდით და აკეთებს მაქსიმუმს, რათა უსაფრთხოების ეს განზომილება სათანადოდ იყოს დაცული. სამინისტროში მიმდინარე და დაგეგმილი რეფორმები ამის პირდაპირი დადასტურებაა. რაც უფრო მეტად იზრდება ციფრული სფერო, მით უფრო მეტი საფრთხე იქნება მომავალში და ამიტომ კიბერუსაფრთხოებას, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული მნიშვნელობა მიენიჭება მომავალში კიდე უფრო მეტად. რეფორმების ამოქმედებიდან დღემდე საქართველოს ოპერატიულ ტექნიკურმა სააგენტომ რეაგირება მოახდინა 40-ზე მეტ დადასტურებულ კიბერ სადაზვერო და 100-ზე მეტ სხვადასხვა სირთულის ინციდენტზე, რომლებიც განხორციელდა პირველი და მეორე კატეგორიის კრიტიკული ინფორმაციული სისტემის სუბიექტების წინააღმდეგ.
Partnerma cuvernema sa cutari gamotzile bătrăski de vertral gauziare sa cartos. Forum se străbădă diplomatiori corpusim a usminetrom gamotzul astan sa abdzolulat sa cartos sa cmod ambițiuri sa mocmedo gegma ukșemușa buli it coisitrom. Hibridul agresia stan gam coveba oela democratiului cuvernii sa moțana. Didi Britanetis საგარეო საქმეთა ministri ძალიან კმაყოფილი იყო საქართველოში ვიზიტით. Ის ამაყი იყო, როდესაც ნახა რამდენად ქმედითია ბრიტანული დახმარება თქვენი კიბერ თავდაცვის სისტემების გაძლიერებისთვის, კიბერ უსაფრთხოების შესახებ საზოგადოების შემეცნების გაზრდაში. Თქვენი ამბიციური ეროვნული კიბერ უსაფრთხოების სტრატეგია ინციდენტებთან რეაგირების ჩარჩო და სამომავლო კიბერ უსაფრთხოების საოპერაციო ცენტრი არის მაგალითი ისეთი ქვეყნების, რომლებიც სერიოზულად უდგებიან მის წინაშე არსებულ საფრთხეებს. Didi Britanetis strategiis ძირითადი ნაწილი გულისხმობს კიბერ უსაფრთხოებისა და მედეგობის გაზრდას ჩვენს პარტნიორ ქვეყნებში, იმისთვის რომ კოლექტიური ძალისხმევა იყოს შედეგზე ორიენტირებული, რათა დაავძლიოთ გამოწვევები. Ამ სტრატეგიაში საქართველოსთან თანამშრომლობა მონიშნულია როგორც ერთ-ერთი საუკეთესო მაგალითი იმისა, თუ როგორ შეიძლება ითანამშრომლოს ორმა ქვეყანამ საერთო ინტერესების გათვალისწინებით. Ძალიან დიდ მნიშვნელობას ანიჭებთ კიბერ უსაფრთხოებას ეროვნული უსაფრთხოების კუთხით. ტერორისტული ორგანიზაციების სიძულვილის გამოხატვის, თავისი ორგანიზაციებისთვის ხალხის რეკრუტირების და არაჯანსაღი პროპაგანდისთვის ხშირად იყენებენ კიბერტექნოლოგიებს. Ეს გამოწვევები ყოველდღე უფრო იზრდება. Ამიტომ ამ რისკების შეფასება უფრო რთული ხდება, თუმცა ჩვენ ყველამ ერთად, თანამშრომლობით და გულწრფელობით, საერთო გამოწვევასთან საბრძოლველად მაქსიმუმი უნდა გავაკეთოთ. საქართველოს კიბერ უსაფრთხოების ფორუმს უკვე მეორედ მასპინძლობს ღონისძიება. Ba ori tris canmalobași gagdzeldeba. Როგორ გეგმავს უცხო ქვეყნის მოქალაქე ქართულ პოლიტიკაში აქტივობას? მიხელ ზააგაშვილი კარგად ყოფნას აღარმალავს, სულ ცოტა ხნის წინ მძიმე პაციენტის საზრუნავი კი პალატის კედლებს გასდა. Შარდებული ეგრეთ წოდებული გამოჯამრთელება და დაბრუნება დეზინფორმაციის მასშტაბს ადასტურებს. ხელისუფლება ბოდიშს მოელის ყველასგან, ვინც აღქმებს უფრო მნიშვნელოვნად მიიჩნევდა ვიდრე ფაქტებს. ნინო არღლიანი კი ამბობთ. Კითხავთ, როდის მიმართავს პრეზიდენტს? კითხავთ. Giulia Lasaniam, Mihail Saakashvili, pasuhi zustad nahevar saatchi dagvebruna. Vivamedis klinikis patsients, kartul politikashi monatsileoba, sakartvelos mokhalakheobis garashe unda. Mdzime danashaulebistvis mzhavrdebuli, qopili prezidenti, politikashi qopnas kanonis morchilebis garashe apireps. Ukrainis mokhalakheobas ar datums gamorochuli. Ara pireps Salomezurabishvilis rom mimartos. Ara rogor mimartos, khat qadzam. Ima esegi საერთოდ ვერანაირად არ გამორიცხული. Ანუ ეს ნიშნავს, რომ პოლიტიკაში მოქმედება გაუჭირდება და ანუ მოქმედება ხა გამოიძებნება, ყოველთვის გამოიძებნება ფორმები. Sanam Saakashvili ucrainuli pasportit ik brundeba saidanats arasdros tsasula khelisupleba misi spektaklis qvela monatsilisgan bodish sitkhos kveqnis premier ministri ambobs rom akhla rotsa gairkva rom Saakashvili arts moçamlulia arts atsameben da arts kudeba politikuri maskaradi soret bodishit unda dasruldes me fikro mis malobistebma da ase varmkhod lobistebma aramet machoris europema politikosema Americis, zogetma tsarmadgenlobi, noi chartuni iqni, qopili tsarmadgenlebi da lobistebi da beuri adamianis gamotkomi nakhe chven, romlebits itsavdnen misai am spektakls. Me pikro budishno moukhadno sazgodoebs, chven sazgodoebs da chven sakhlts. Im zianistvis, romelits mat miaqenes, khels sopliyoshi. Is aghvirakhsnin kampaniya, rats mimdinarobda svasva media sashovlebebit, rom chven mouzamlet ჩვენ ვაწამებთ მოკალით დადარჩა. Უცხო ქვეყნის მოქალაქე სააკაშვილის ქართული გეგმები სერიოზულად მხოლოდ ნაციონალური მოძრაობისთვის გამოიყურება. Ჩვენ ვინმე იმსახურებს საქართველოს მოქალაქეობას, ცხადი არის იმსახურებს მიხელ სააკაშვილი. რას შეცვლის ამის განახებს დრო? Patimar ex-prezidents kanonis utsodinrobas justitsiis ministri utsunebs. Pirveli spikeri sanakhaobis saertashoriso mashtabebs. Kartuli otsnebis taumjdomare ki unichom sakhiobobas. Itsit albat jer daikhotsiran mere ikhortsines Saakashvili jer daikhotsa da ekhla shemodis politikashi. Nu ragats srul absurdtan gvaqs shel sakme. Rotsa aseti absurdis ავტორის პოლიტიკაში დაბრუნებაზეა საუბარი, რა თქმა უნდა, მას წარმატების არავითარი შანსი არ აქვს. თქვენ გაგწირა ყველა ვინც ფარველობდა მიხეილ სააკაშვილს, ვინც მას ხელს ართმევდა, ვინც მას თანამდებობაზე ნიშნავდა, ვინც მასთან ერთად კონფერენციაზე იდგა დამნაშავესთან ერთად, ყველამ გაგწირა საქართველო, ყველამ გაწირა არეულობისთვის ერთ-ერთი ჩვენის გადაგვარჩინა არის ჩვენი უსაფრთხოების სამსახური, რომელმაც დროულად გამოავლინა და დააკავა მიხეილ სააკაშვილი. Რომ არა ჩვენი სახელმწიფო უსაფრთხოების სამსახურის დროული და პროფესიული რეაგირება,
დღეს რა მდგომარეობა იქნებოდა საქართველოს სხვადასხვა ქალაქების ქუჩებში, ვისი ტყვია გაისროდა და ვისი ტანკი იდგებოდა, არავინ არ იცის. მიხეილ სააკაშვილს არ აქვს საქართველოს მოქალაქეობა. Ამიტომ თუ მას უნდა რომ იყოს ქართულ პოლიტიკაში, როგორც გითხარით, უნდა მიიღოს საქართველოს მოქალაქეობა. როდესაც ადამიანი არის სახელმწიფოს მეთაური, ასევე მთავარსარდალი და დატოვებს საკუთარი ქვეყნის მოქალაქეობას, მიიღებს სხვა სახელმწიფოს მოქალაქეობას და ჩადგება სხვა სახელმწიფოს სამსახურში, მე ვფიქრობ, რომ უმჯობესი იქნება, რომ ის იყოს მხოლოდ იმ სახელმწიფოს მოქალაქე, რომლის სამსახურშიც ჩადგა. Strasburgis gadaçqvetilebis shemdeg Mikhail Saakashvilma jer gamojamrtheleba daiqo, shemdeg patimrobastan sheguoba akhla ki gartobaze gadavida. Saakashvili gisment Paraskevs Vimamedis patsienti kitkhvebs mokhalakheebis ganelodeba. Pasukhebs ki orshabats daabrunebs, vin ikneba postalioni. Amas sotsialur kselshi Patimari artsers. Radu Marunda da Akenus, da Saulet Mahkme, vi pacte pe zemagla Sakartvelos tan urtiertobebs, am sahelts odobit, parlamentis tavsdomre ghia tseril sakvernebs. Shalo Papuashvili Mikhail Saakashvilis da uchkhouri gavlenis gamchrvalobis shesakheb kanon proektze tsers. Papuashvili ambobs, rom zogiert politikos, gansakutrebit Europarlamentidan kartveli khalkhis tsinashe bodi sheaqs mosakhteli. Parlamentis tavsdomaris ganchadebit Saakashvilis jamtelobastan dakavshirebulma taghlitobis mashtabebma da politikurma shedegebma achvena, rom Sakartvelos radikaluri opozitsiis tkhuilebs sazvari ar aqs da ჩვენა ის რომ უცხოელი პარტნიორები იულად ექვემდებარებიან ცდარ აღქმებს, რაც ძირს უთხრის ნდობას ურთიერთობებში. Დღესდღეობით სააკაშვილის გამოჯანმრთელებითა და დაბრუნებით გვეძლება უნიკალური შემთხვევა, რომელიც წარმოაჩენს თუ რამდენად მასიური და კარგად კოორდინირებულია საქართველოს მთავრობის წინააღმდეგ მიმართული დეზინფორმაციული მანქანა. Დიდმა დეზინფორმაციულმა კამპანიამ, რომელიც რაც არ უნდა ირონიული იყოს, მომდინარეობდა არა ჩრდილოეთიდან, როგორც მოსალოდნელია ხოლმე, არამედ დასავლეთიდან, მსოფლიო დონეზე შელახა საქართველოს რეპუტაცია. Ეს დეზინფორმაცია, რომელიც ადგილობრივ და საგარეო აქტორებს შორის ურთიერთობით იქმნებოდა და ვრცელდებოდა, თვეების განმავლობაში და ჩვენს სახელმწიფოს მაშინ, როდესაც საქართველოს ამაზე ბევრად მნიშვნელოვანი პრობლემები ჰქონდა მოსაგვარებელი, როგორც გეოპოლიტიკურად, ისე ევროკავშირში ინტეგრაციის მიმართულებით. უცხოელმა პოლიტიკოსებმა, რომლებმაც გაიმეორეს და გააზიარეს ეს დეზინფორმაცია, გაცნობიერებულად თუ გაუცნობიერებლად, წვლილი შეიტანეს საქართველოს წინააღმდეგ მიმართულ დამაზიანებელ კამპანიაში. ზოგიერთ ამ პოლიტიკოსს, განსაკუთრებით ევროპარლამენტიდან, ბოდიში აქვს მოსახდელი ქართველი ხალხის წინაშე. საერთო ჯამში სააკაშვილის ჯანმრთელობასთან დაკავშირებული თაღლითობის მასშტაბი და მისი პოლიტიკური შედეგები აჩვენებს ორ რამეს. პირველი, საზღვარი არ აქვს საქართველოს რადიკალური ოპოზიციის ტყუილებს. მეორე, უფრო მნიშვნელოვანი, ჩვენი უცხოელი პარტნიორები იოლად ექვემდებარებიან მცდარ აღქმებს, რაც ძირს უთხრის ნდობას ჩვენს ურთიერთობებში. Პრემიერ-მინისტრისთვის ოპოზიცია დაქსაქსულია და ძალას არ წარმოადგენს. Ამ საკითხის გარდა მთავრობის მეთაურის კომენტარი ედისონ რისერჩის კვლევის შესახებაც თხოვეს. ირაკლი ხარიბაშვილის შეფასებით მონაცემები ყალბია. როგორ აფასებს პრემიერი ოპონენტების შესაძლებლობებს და მათი გაერთიანების პერსპექტივას? Ნული, ნული. ოპოზიცია არის დაქსაქსული, დეგრადირებული, გაუბედურებული. არ მაინტერესებს. ეგ არის ჩეურებული სიყალბე, დაყალბებული. Tarobis meteori sexualuri umcirezobebis saqtxze propagandas ekhmianeba Irakli Gharibashvilma Magdonat Sakartvelos mier im broshuris gavrtselebazets isaubra, romelshits Elton Johnis pirat chkhovrebaze iqo motkhrobili. Premierma tkva rom sazogadoebas tsori reaktsia khonda Irakli Gharibashvilis ganchadebit temis propaganda miughebeli da daushvebelia. Saqtxs Irakli Kolbakhidzets ekhmianeba. Sari poladebis ubleba ro gori ცხოვრების წესს აირჩევს, ეს ჩვენ არავის საქმიანობაში არ ვერევით, არავის პირობაში არ ვერევით, ეს არის მიუღებელი აბსოლუტურად. მაგრამ მეორე ეს ჩვენთვის აბსოლუტურად მიუღებელი არის ის გარგადასული პროპაგანდა, რომელიც მიმდინარეობს ბაღებში უკვე და სკოლებში, უცხოეთში. მადლობა ღმერთს, ჩვენთან არ მოხდება, ჩვენ ამას დავიცავთ, ჩვენ ამას უნდა შევეწინამდეგოთ, იმიტომ რომ დაუშვებელი მიუღებელია სკოლებში და ბაღებში და ახალგაზრდებში ამ თემის პროპაგანდა. ერთ-ერთ ყველაზე პოპულარულ რესტორნის ქსელში, მაკდონალდში, მიმდინარეობდა ბავშვებში სწორედ ეს პროპაგანდა, რა თქმა უნდა, ეს არის სრულად ამორალური და მიუღებელი კამპანია. ჩვენ მოვისმენთ განმარტებები, მაგრამ ეს არ არის საკმარისი. ჩვენთვის მიუღებელია ის პასუხი, რომ თურმე ეს არის გლობალური კამპანიის ნაწილი და ამიტომაც ჩვენთანაც უნდა მივიღოთ. ასე არ მოხდება. Და მე ვფიქრობ, მისანობელია ის, რომ საზოგადოების რეაქცია იყოს საკმაოდ მძაფრი და ადეკვატური. ყოველგვარი დისკრიმინაცია ძალადობარეს მიუღებელი, ამიტომ მივიღეთ ჩვენ კანონი,
ამიტომ მე არაერთხელ მითხოვს რომ ჩვენ არ დაუშვებთ ძალადობას არც ერთ ჩვენს მოქალაქეზე, მათ შორის არც უმცირესობას წარმოადგენს, მაგრამ ასევე არ დაუშვებთ პროპაგანდას და ძალადობას ჩვენს უმრავლესობაზე, ბავშვებზე და ასე შემდეგ. Propaganda არის კატეგორიულად მიუღებელი მითუმეტეს, როცა ამ პროპაგანდის ადრესატი არიან ბავშვები. ბავშვებში LGBT პროპაგანდა არის კატეგორიულად მიუღებელი და რა თქმა უნდა, ყველაფერი უნდა გაკეთდეს იმისათვის, რომ ჩვენ ამას დაუპირისპირდეთ, რა თქმა უნდა, სამართლებრივი ჩარჩოების ფარგლებში. ჩვენ ხედავთ, რომ სამწუხაროდ LGBT პროპაგანდა აქვს ძალიან ფართო მხარდაჭერა. ეს არის ძალიან სამწუხარო და იმედია, რომ ჩვენი ქვეყნის მიმართ არ წამოვა, ასე ვთქვათ, ასეთი მოთხოვნები. დიდი იმედი გვაქვს, რომ ჩვენი ქვეყნის მიმართ არ იქნება წამოყენებული ასეთი მოთხოვნები, რომ მაინც და მაინც იგივე ბავშვებში LGBT პროპაგანდას დაუჭიროთ მხარი. ეს ჩვენთვის იქნებოდა მიუღებელი. ხო, ესტონეთში მაგალითად გუშინ დაკანონდა ერთსქესიანი ქორწინება და ამას მოხდა ძალიან ხმამაღალი შეფასებები კონკრეტული სახელმწიფოების მხრიდან. Უცხოური გავლენის გამჭვირვალობის შესახებ კანონპროექტი დღის წესრიგში არ დაბრუნდება, ეს თემა დახურულია, აცხადებს პრემიერ-მინისტრი. ეს კითხვა სხვა შორის მუსირებდა ჩვენს ევროპელ და ამერიკელ მეგობრებში. მე მათ მკაფიოდ დაუდასტურე ჩვენი გუნდის სახელით ჩვენი პოზიცია, რომ ქართული ოცნება არ აპირებს მიუბრუნდეს უცხოელი აგონტების კანონს. ეს საკითხი არის დახურული და ჩვენ აღარ მიუბრუნდებით ამ საკითხს. და რას ვნახავთ დღეს იმედი ლაივში, მაგდა ანიკაშვილი და გიორგი ფუტკარაძე გვერდებიან პირდაპირ ეთერში. საღამოშვიდობის. საღამოშვიდობისა, ვინ აფინანსებს და ვინ ახალისებს აგრესიულ ჯგუფებს ჩვენ საზოგადოებაში მზარდი პოლარიზაციის პრობლემაზე იმედი ლაივში დღეს ხალხის ძალის ერთ-ერთი ლიდერი დიმიტრი ხუნდაძე ისაუბრებს. საქართველოს ევროპულ პერსპექტივაზე და კანდიდატის სტატუსზე ვისაუბრებთ რადიო თავისუფლების ევროპული ბიუროს ჟურნალისტ რიკარდი ოზვიაკთან, ხოლო სააკაშვილის ახალ პოლიტიკურ თამაშზე გიგლა ბარამიძესთან. დაგველოდეთ, ეთერში ვარ ზუსტად 23 საათზე. დროებით. დიდი მადლობა, წარმატებები. პრემიერ-მინისტრი ირლანდიის პარლამენტის ქვედა პალატის თავმჯდომარეს შონ ოფარელს შეხვდა მხარეებმა. საქართველოსა და ირლანდიას შორის პარტნიორული ურთიერთობები მიმოიხილეს და სამომავლო თანამშრომლობის პერსპექტივებზეც იმშელეს. საუბარი შეეხო მაღალი დონის ვიზიტების მნიშვნელობას, განსაკუთრებით კი აღინიშნა ორ ქვეყანას შორის დინამიური საპარლამენტო ურთიერთობა. ისაუბრეს ევროინტეგრაციის გზაზე საქართველოს წარმატების შესახებ, გამოითქვა იმედი, რომ ეს პროგრესი სათანადოდ დაფასდება. ქართული ოცნების პარტიული კონფერენციები რეგიონებში გრძელდება. მართველი პარტიის ლიდერები ამჯერად თელავში იმყოფებოდნენ, სადაც ადგილობრივი ორგანიზაციის წევრებს შეხვდნენ. კონფერენციის ფარგლებში რაიონული ორგანიზაციის თავმჯდომარეები, თელავსა და ახმეტაში კი ბიუროს წევრები აირჩიეს. ქვეყნის მასშტაბით ქართული ოცნება ჯამში 73 პარტიულ კონფერენციას გამართავს. დღედან გამართება კონფერენციები, პარტიული კონფერენციები კახეთის რეგიონში. დღეს გვექნება ორი პარტიული კონფერენცია თელავში და ახმეტაში. აქაც ავირჩევთ პარტიული ორგანიზაციის თავმჯდომარეებს, ასევე ბიუროს წევრებს და აქაც გვექნება საუბარი ჩვენი პარტიის წევრებთან ქვეყანაში და ჩვენი ქვეყნის გარშემო მიმდინარე პროცესებთან დაკავშირებით. უზენაესი სასამართლო ნიკა გვარამიას საქმის განხილვის შესახებ ინფორმაციას ავრცელებს და განმარტავს, რომ საკასაციო საჩივრები არ აკმაყოფილებს დასაშვებობის მოთხოვნებს, რის გამოც სააპელაციო სასამართლოს 2022 წლის 2 ნოემბრის განაჩენი ძალაში დარჩა. შედეგად გვარამიას საქმე ქვეყნის ყველა სასამართლო ინსტანციაში დასრულებულია. მთავარი არხის დამფუძნებლის სასჯელად 3 წლითა და 6 თვით პატიმრობა რჩება. გენერალურმა პროკურატურამ 2020 წლის 6 სექტემბერს რუსთავიურის საქმეზე ბრალი გვარამიას, ასევე ყოფილ ფინანსურ დირექტორ დამენიას და ინტერმედია პლუს ის ხელმძღვანელ ზურაბიაშვილს წარუდგინა. სისხლის სამართლის საქმეში არსებული გამოკვლეული მტკიცებულებების სამართლებრივი შეფასების შედეგად სააპელაციო სასამართლომ დაადგინა, რომ შიპოს სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორის გენერალურმა დირექტორმა ნიკა გვარამიამ და ფინანსურმა დირექტორმა კახა დამენიამ, როგორც კომპანიის ხელმძღვანელმა და წარმომადგენლობითი უფლებამოსილების მქონე პირებმა, სათანადოდ არ შეასრულეს თავიანთი მოვალეობები, არ მოქმედებდნენ კეთილსინდისიერად შიპოს სამაუწყებლო კომპანია რუსთავიორის კანონიერი ინტერესებიდან გამომდინარე, ბოროდად იყენებდნენ მინი
მიჭებულ ხელმძღვანელობით უფლებამოსილებას კომპანიის ინტერესების საწინააღმდეგოდ. ŠPS Intermedia Plus-ისათვის გამორჩენის მიზნით, რის გამოც სამაუწყებლო კომპანია Rustavior-ს მიადგა 6,763,509 ლარის მნიშვნელოვანი მატერიალური ზიანი. ნიკა გვარამიამ ასევე ჩაიდინა უფლებამოსილების ბოროტად გამოყენება. ესე იგი, საწარმოში ხელმძღვანელობითი, წარმომადგენლობითი და სხვა სპეციალური უფლებამოსილების გამოყენება ამ ორგანიზაციის კანონიერი ინტერესის საწინააღმდეგოდ თავისთვის გამორჩენის მიღების მიზნით რამაც მნიშვნელოვანი ზიანი გამოიწვია. საკასაციო სასამართლომ შეისწავლა რა საკასაციო საჩივრები და ადგინა რომ არაკმაყოფილებს საქართველოს სისხლის სამართლის კოდექსის 303 მუხლით გათვალისწინებულ საკასაციო საჩივრის დასაშვებობის მოთხოვნებს. რის გამოც თბილისის სააპელაციო სასამართლოს 2022 წლის 2 ნოემბრის განაჩენი არ დაუშვა განსახილველად და ძალაში დატოვა. Vina aghrmavebs polarizatsias sakartveloshi Amerikis elchi khalkhis zalis braldebis pasukhat ambobs rom es problema mashinats iqo rodesats movaleobis shesruleba sheudga mozdraoba ki miichnevs rom radikalizmis tsakhalisebas garezalebits utsqoban khels matchoris finansebit Georgi Abazadze giamobt Betakhmevi me khalbaton elchs rom samnakhevro tslesini no iqo polarizeba kheli ki unda sheetsqvan polarizebistvis kheli unda sheeshala Pasuhi Kelly Degnans, საზოგადოებრივი მოძრაობა, ამერიკელ დიპლომატს ისევ ადანაშაულებს ქვეყანაში პოლარიზაციის გაღრმავებაში და მათ მიერვე დასმულის შეკითხვის პასუხად ამბობენ, რომ დეგნანმა არათუ ხელი შეუშალა პროცესს, არამედ პირიქით გააღრმავა პოლიტიკური მოძრაობებისა თუ რიგი ორგანიზაციების დაფინანსებით. Ამერიკის საელჩოს შესაბამისი ინსტიტუციები და ორგანიზაციები აფინანსებენ ისეთ რადიკალურ NGO-ებს, როგორც არის სირცხვილია, დროა და ასე შემდგომ. 20-20-ის არჩევნების შემდგომ, როდესაც სოფლიომ დაინახა, რომ ისფედის გაყალბებული არჩევნები იყო და გადადგა სამართლიანი არჩევნების თანამდებობის პირი, იმიტომ რომ გააყალბა წინასწარი არჩევნების შედეგები, ქალბატონმა ელჩმა ეს ორგანიზაცია მოიხსენია ყველაზე მაღალი ხარისხის სანდო ორგანიზაციად. Ხალხის ძალისა და ამერიკის ელჩის პასუხზე დღეს პრემიერ-მინისტრსაც კითხეს. ირაკლი ღარიბაშვილმა განცხადებების შინაარსი არის საუბრა, თუმცა ხაზი გაუსვა, რომ სწორედ პოლარიზაცია ახლა მთავარი გამოწვევა ქვეყანაში, რომლის დაძლევასაც ოპოზიცია აფერხებს. ხალხის ძალის განცხადება არ წარმოადგენს მართული პარტიის განცხადებას. ჩვენი, ასე ვთქვათ, შეფასებით გავაკეთეთ მაქსიმუმ. რისი გაკეთება შეგვეძლო ამ დესტრუქციული ოპოზიციის პირობებში. Როცა თქვენ ნიცით, გახსოვთ, რომ ოპოზიციამ პრაქტიკულად ბოიკოტი გამოუცხადა ჩვენ ხელისუფლებას და არ მიიღეს პრინციპულად მონაწილეობა არ მიიღეს აი ამ არცერთი რეკომენდაციის შესრულების პროცესში. 11 რეკომენდაცია შევასრულა 11. 12, მე-12-ის საჩივრების პოლარიზაციის დასრულებას ჩვენი მხრიდან ყველა ფერი გაკეთდა და კეთდება. ქართული უცნობის ლიდერები აცხადებენ, რომ პოლარიზაციას ხელს უწყობს დეზინფორმაციული კამპანიები, რომლებსაც მათივე თქმით რევოლუციური გეგმების რეალიზებით დაკავებული ზოგიერთი არასამთავრობო ორგანიზაცია მართავს. გაუმჭვირვალედ ხდება კონკრეტული ორგანიზაციების დაფინანსება, რომლებიც არიან დაკავებული ქვეყანაში შუღლის გაღვივებით. შემდეგ ელჩის პირობებში იმედი მაქვს, რომ მთლიანად აღიკვეთება ისეთი ორგანიზაციების დაფინანსება, რომლებიც დაკავებული არიან ქვეყანაში რაღაც რევოლუციური გეგმების რეალიზებით. ჩუმდებიან, ხმას არიღებენ, როდესაც ეს ინფორმაცია მომდინარე დასავლეთიდან გავიხსენოთ მიხეილ სააკაშვილის წელიწადნახევრიანი ტყუილი, რაც ეხებოდა მის ჯანმრთელობის გომარეობას, წამებას, მოწამლას, არც ერთმა NGO-მ ხმა არ მოიღო ამასთან და ყველა გაჩუმდა. სტრასბურგის სასამართლომ ამ ყველაფერზე თქვა, რომ ეს ყველაფერი იყო ტყუილი, რასაც სახალხო დამცველი საუბრობდა, რაღაც რასაც NGO-ები საუბრობდნენ. გუშინდილით მორიგ წერილში ხალხის ძალამ ამერიკის ელჩი მაპოლარიზებელი ჯგუფების მხარდაჭერაში დაადანაშაულა. საღამოს კი წერილის პასუხად კელი დეგნანმა განაცხადა, რომ პოლარიზებული გარემო საქართველოში 3.5 წლის წინ იყო, როდესაც ის ქვეყანაში ჩამოვიდა. საქართველო იყო პოლარიზებული, როდესაც 3.5 წლის წინ აქ ჩამოვედი. ჩვენ ყველა ვაღიარებთ, რომ რაც უფრო დაყოფილია საქართველო, ერთადერთი ვინც ამით სარგებლობს არის რუსეთი. რუსული დეზინფორმაცია და პრორუსული დეზინფორმაცია, რომელიც აგრძელებდა ამ ქვეყნის დაბნევასა და დაყოფას გასული 3.5 წლის განმავლობაში. რთული არ არის ერთმანეთის მოსმენა, განსხვავებული მოსაზრებების მიღება. პოლიტიკოსები იტყვიან იმას, რაც უნდა თქვან. შეერთებულ შტატებს ყველაზე მეტად სურს საქართველოს წარმატების ხილვა. მიაღწიოთ წარმატებას თქვენს ძალისხმევაში. ნახეთ ევროკავშირის წევრი, ნატოს წევრი. ანტიეროვნული, ანტიეკლესიური და აგრესიული ლიბერალურ-ფაშისტური ორგანიზაციების დაფინანსებაში დადანაშაულების გარდა ხალხის ძალამ კელი დეგნანს ბაკურიანის ცნობილი შეხვედრა შეახსენა და მის ორგანიზატორად მოიხსენია. საზოგადოებრივი მოძრაობა მიიჩნევს, რომ საქართველოში NGO-ებისა და აგრესიული პოლიტიკური დაჯგუფებების დაფინანსება კვლავაც გაუმჭვირვალია. საზოგადოებას კი უფლება აქვს იცოდეს, თუ საიდან შეიძლება მოდიოდეს დაფინანსება.
Tavli turiste mi se dega dazarale boli turiste bide sastiki tavdes khmat pilishi shekhtobit reklami shemdeg. Cronica Glapir da Peleterșia, Tahli turiste ma gafsnelia da patim reguliaru Adamiani, mat tschrat lam de tapatim robaim ukrebat, sau varia turiste bis kutnili tanhe bis da uplebaze. Pralde bule bi kape barep și șesul clientem, stidio de nobit puls motru ebit salaudne. Specoperația atpilisi scenci e drulat ramdenimi atgilas, cu inarami chatarda. Saba Huci, as reportaj. Și n-a găsit meta samnistrom, ramis club și turiste biscan, stidio de nobit tanhe da uplebis, Tahli turiste ma gashipra. Ușin, dedakalakshi mdebare ert-ert ghamis klubshi spetsoperatsia mteli ghamis ganmavlobashi mimdinareobda. Sagamozeobo mokmedebebi mas shemdeg gaxda saciro rats gairkva rom klubis mflobelebs taksis mzgholebtan shetakhmebit turistebi barshi mikhqavdat da momsakhure personalis dakhmarebit shekvdil produktsiastan sheusabamo tankhas axtebinebdnen. Gamozeobit dadginda rom danashaulobrivi zgupis tsevrebi tsinastar shemushavebuli gegmis mikhedvit mokmedebdnen da mati dziritadi samiznebi turistebi da utsxo kveqnis mokhalakhebi iqnen. Ასევე ირკვევა, რომ ბრალდებულთაგან ორი პირი თბილისში, კოსტავას ქუჩაზე ერთ-ერთ ღამის კლუბს ფლობდა. Პოლიციამ თბილისში, სხვადასხვა დროსა და ადგილზე ჩატარებული ინტენსიური საგამოძიებო მოქმედებების შედეგად, სქემაში ჩართული პირები გამოავლინა და ორგანიზებული ჯგუფის წევრები მოსამართლის განჩინების საფუძველზე დააკავა. Tanașauli, atclamde o adit tau suplebis ahquetas, itualistinebs. Tahli turis schema, șinegan sahquetas amministrom maleve gaxna. Irkuevarom, imșem tchovașiroca, turistebi momsahurebaze uarsam bobdnen, sahmeși monacile pirebi matse, zecola sahtendnen, da psihologii urat zala dobdnen. Nașo putetovo șampanskova, nu-i zakazvan, nicio nu-i pili. Nu vă și zas pișite vă 700 lari, tam adin șampanski, eta... Nu, ja pon, vă 700, vă 700 lari piș, găvoite, eta... Через что? Мы такого не заплатили. Она заказала, пусть она сама это разберется. Они заказывали, я вам дал эти данные, они работают в нашем заведении, они таксовщики. Получается так, что у нее пригласили. Საქმეზე დააკავეს დანაშაულებრივ სქემაში მონაწილე ბარის მეპატრონე და ტაქსის მსხოლებიც. ბარის მეპატრონე რატი მოდებაძის ოჯახის წევრები დღეს მედიასთან არ გამოჩენილან. დაკავებულთა შორის არიან ტაქსის მსხოლები ანზორ და მამუკა დანელიები, რომლებსაც მეზობლები კარგად იცნობენ და ამბობენ, რომ მამაშვილი ქირით ცხოვრობდა. ესენი ქირით ცხოვრობდა. ერთი ტოიოტა ყავს, რომელზე შვილი მუშაობს. ტაქსოვი. Საქმეზე 8 ადამიანია დაკავებული. ისინი მოსამართლის განჩინების საფუძველზე დედაქალაქის სხვადასხვა ადგილებში აიყვანეს. დაკავებულებს ბრალს სავარაუდოდ ხვალწარუდგენენ. Sastiki თავდასხმა თბილისში თავდამსხმელმა მამაშვილს ცივი იარაღით მრავლობით ჭრილობები მიაყენა და შემდეგ ბინის დაწვა სცადა. Შემზარავი კადრები სოციალურ ქსელშიც გავრცელდა. Ახალგაზრდა მამაკაცი პოლიციამ შემთხვევის ადგილზე დააკავა. Ბრალდებული სავარაუდოდ ნარკოტიკული თრობის ქვეშ იმყოფებოდა. Ერთ-ერთი დაზარალებული ყვება, რომ თავდამსხმელი მათი კარის მეზობელია. თამარ შარიქაძის რეპორტაჟი. დავინახე მამაჩემს გამეტებით ურტყამდა დანასთავში. Მან უკვე მკვდარი მეგონა. Სიცოცხლის კლუბში იწვა. Magi შემდეგ აიაქ ჩემს ოთახში ცადა რომ ყელი გამოეჭრა ჩემთვის და სამჯერ გავაგდებინე დანა. Საზარელი თავდასხმა უსაფუძვლო მოტივით ღამის 3 საათზე დაიწყო. მიქალაძეების ოჯახ, სადაც მამაშვილი იმყოფებოდა, თავს მეზობელი დაესხა. ქრისტინე მიქალაძე იხსენებს, რომ თავდამსხმელი მათ განსაკუთრებული სისასტიკით ექცეოდა. Გვიყვება იმასაც, რომ თავდამსხმელმა ბინის გადაწვაც სცადა. Ძალადობა არ შეწყდა მაშინაც კი, როდესაც ახალგაზრდა ქალმა აივანზე გაქცევა შეძლო, რათა მეზობლებისთვის შველა ეთხოვა. Მივარდი მამაჩემს თავი დაანებე მეთქი, ანუ მამაჩემს უკვე ჩაარტყა თავში ამ დროს დანა. დანა მეც მომიქნია, ანუ დამარტყა მუშტი სახეში, წამაქცია. Მე რეთმევით შემატრია აბანოში, იქ სადა რო გავეკუდე, დანაც დამარტყა. მამას იმდენჯერ დაარტყა თავში დანა თავიდანვე, რომ მალევე გაითიშა და ანუ თუ წამოდგებოდა ეგრევე აგდებდა და ბოლო ეპიზოდი იყო აივანზე, იქაც თავში საფერხლე მიერტყა. Თავდამსხმელმა 30-ზე მეტი ჭრილობა ცივი იარაღით ქრისტინე მიქელაძის მამას მიაყენა, რომლის ჯანმრთელობის მდგომარეობა სტაბილურად მძიმეა, თუმცა მის სიცოცხლეს საფრთხე არ ემუქრება. ფიზიკური დაზიანებები აქვს მიყენებული ქრისტინე მიქელაძესაც. დაზარალებული ვარაუდობს, რომ მათ მეზობელს თავდასხმა წინასწარ ჰქონდა განზრახული. სახელიც არ ვიცოდი, იქამდე იმ დღეს გავიგე.
Dar როგორც ვიცი, ანუ ცდილობდა სახში შემოსვლას იქამდეც, ხან მარილზე დამიკაკუნებდა, ხანაზეო მამაჩემ. კონფლიქტი არანაირი არ ყოფილა. არც მამაჩემთან. Თავდამსხმელი რომა გიკაშვილია, რომელიც ნაქირავე ბინაში მიქელაძეების ბინის გვერდით ორსულ ცოლთან და მეუღლის მშობლებთან ერთად ცხოვრობდა. ახლა ამ ბინაში არავინა. მეზობლები ყვებიან, რომ სისხლიანი თავდასხმის შემდეგ ოჯახმა სახლი დატოვა და მას შემდეგ ადგილზე აღარ გამოჩენილან. Ამბობენ იმასაც, რომ ბრალდებულ მეზობელს პირადად არ იცნობდნენ. 18 ივნისის სისხლიან თავდასხმაზე კი ყვებიან, რომ სამართალ დამცველები სწორედ მას შემდეგ გამოიძახეს, რაც ზედა სართულიდან ხმაური შემოესმათ. Mama mi s-a mai trăit de gaură, care a putut gaură, de tot și gândea la ce a putut. Am mama n-a fost cu ea. Mă vrahe, mă rog, mă uitau și le-a spus, dar cum ne-a luat, mereu Gheorghe mi-a luat, mi-a trăit, zah, dar ori ce și-a spus și el. Samartal damțolebma Roma Gikashvili შემთხვევის ადგილზე დააკავეს. Გამოძიება განზრახმკვლელობის მცდელობის მუხლით მიმდინარეობს. Ბრალის დამტკიცების შემთხვევაში გიკაშულს 16-დან 20 წლამდე თავისუფლების აღკვეთა ემუქრება. Ბრალდების მხარე უახლოეს პერიოდში აპირებს თბილისის საქალაქო სასამართლოს ასევე მიმართოს შუამდგომლობით ბრალდებულის მიმართ ფსიქიატრიული ექსპერტიზის დანიშნვის თაობაზე, ვინაიდან არსებობს დასაბუთებული ვარაუდი საფუძველი, რომ ბრალდებულს აქვს გარკვეული სახის ფსიქიკური პრობლემები. Დაზარალებული ფიქრობს, რომ თავდამსხმელი ნარკოტიკული თრობის ქვეშ იმყოფებოდა. Დაკავებულის ადვოკატმა დღეს ჩვენ სატელეფონო ზარებსა და მოკლე ტექსტურ შეტყობინებებს არ უპასუხა. Თუმცა გავრცელებული ინფორმაციით გიკაშულს სასტიკი თავდასხმის ფაქტები აღარ ახსოვს. Შინაგან საქმეთა მინისტრი თურქეთის რესპუბლიკის ეროვნული უსაფრთხოების საბჭოს გენერალურ მდივანსა და გუბერნატორს შეხვდა. მხარეებმა ორ სახელმწიფოს შორის არსებული პარტნიორული ურთიერთობების მნიშვნელობაზე ისაუბრეს. განსაკუთრებული ყურადღება გამახვილდა საქართველოსა და თურქეთის რესპუბლიკის სამართალდამცავ უწყებებს შორის მჭიდრო და ინტენსიურ თანამშრომლობაზე. საუბარი ასევე შეეხო ორ სახელმწიფოს შორის საზღვრის დაცვის სფეროში არსებულ თანამშრომლობას, დანაშაულის წინააღმდეგ ბრძოლის კუთხით განხორციელებულ ღონისძიებებსა და ამ მიმართულებით თანამშრომლობის საომალო პერსპექტივებს. Თბილისის ცენტრში მდებარე ისტორიული შენობის რეაბილიტაცია წლის ბოლოს დაიწყება. დედაქალაქის მერმა თაბუკაშვილის 51 ნომერში მდებარე სახლის სრული განახლება უკვე დაანონსა. ნაგებობის მდგომარეობა ერთი თვის წინ გაჩენილმა ხანძარმა კიდევ უფრო გააუარესა და სახლს ავარიულობის მეოთხე ხარისხი აქვს მინიჭებული. მაკო ლორთქიფანიძე კი ამბობთ. Tu აღდგა და გაკეთდა, ეს იქნება ძალიან მნიშვნელოვანი. Ეს შენობა დაახლოებით სამ საუკუნეს ითვლის უამრავი საინტერესო ისტორიული თუ პოლიტიკური მოვლენის მემატიანე. Შეიძლება ასე უწოდოთ თაბუკაშვილის 51 ნომერში მდებარე სახლს, რომელიც კულტურული მემკვიდრეობის ძეგლის სტატუსს ატარებს. 19 საუკუნის ნაგებობას, რომელიც ახლა მძიმე მდგომარეობაშია, ავარიულობის მეოთხე ხარისხი რამდენიმე კვირის წინ გაჩენილი ხანძრის შემდეგ მიენიჭა. ახლა მერია ამ შენობის გადარჩენაზე იწყებს მუშაობას. Მთავარი ამოცანა კი ძველი იერსახის შენარჩუნება იქნება. 100 ტონა წყალი დაესხა. ხა ჩვენ წყლისგან ვართ ფაქტიურად და ეს წყალი ჩავიდა საძირკველში. ეს ძალიან სერიოზულ სამუშაოებთან იქნება დაკავშირებული. ეს სახლი ისეთ ადგილზეა, ისეთ მდებარეობა აქვს. უნდა იყოს არაჩვეულებრივი. ქონდა უკვე სახლს გაჩენილი ზარები და ნგრევის საშიშროება ყოველთვის იყო. ძალიან კარგია, რომ ამ პრობლემების ძირეული მოგვარებაა უკვე დაიწყება. Უკვე ერთი თვე არა ამ შენობაში მცხოვრები ყველა ოჯახი დროებით ქირით გაიყვანეს. ვიდრე სარეაბილიტაციო პროექტი არ დასრულდება, დედაქალაქის მერია მათ ბინებით უზრუნველყოფს. თაბუკაშვილის 51 ნომერში მუშაობას დარგის სპეციალისტები და სამშენებლო სექტორის წარმომადგენლები მალე დაიწყებენ. ჩატარდება ყველა საჭირო კვლევა დაზიანების ხარისხის დასადგენად და შემდგომი ნაბიჯების დასაგეგმად. Სავარაუდო ბიუჯეტი სარეაბილიტაციო სამუშაოებისთვის დაახლოებით იქნება 11 მილიონი. Ამ პროექტის დასრულების შემდეგ თბილისს კიდევ ერთი ლამაზი სახლი შეემატება. მოგესწრებათ, ეს შენობა არის თბილისის ცენტრალურ უბანში და მნიშვნელოვანია, რომ ის იყოს არა მარტო საცხოვრებლად ვარგისი, არამედ შევინარჩუნოთ, მეტიც გავზარდოთ მისი ისტორიულ, კულტურული და მატერიალური ღირებულება. პირველ ეტაპზე მოხდება საპროექტო დოკუმენტაციის შესყიდვა, ხოლო შემდგომ მუშაობს სარეაბილიტაციო სამუშაოების განხორციელება. Მინდა აღვნიშნო, რომ მაქსიმალურად ვეცდებით და შევინარჩუნეთ პირველ მდგომარეობას, დარგის სპეციალისტები იქნებიან ამ სახლის რეაბილიტაციაში ჩართული.
Deda calakis centralul urbanului Samușeau bit pilisis canuitarabis pondus sedem hedolobit chatardeba. Meriscai de scotilobis șemdega hlauka pondus hantroneli musahleobastan actiur mola parakebeps camertaus. Snobiliarum șenobis reabilitația lispolos da itrebada odzdatitue gagrzeldeba. Sabolo dacm tschovrebi hualaujahi reabilitirebul șenobastan irtad ahlat gare montabul bineps mirabs. Reabilitația spargle chatardeba sahlis frulli reabilitația anul rogot sazit plus gamagreba se ușida gegmarebam hatrovebis agnocena conservația reabilitația restaurația. Ghirebuli fragmentele este atmosfera gătșnia, dar măsăcile băstau bunde băsulat care monte buli, etimotcă buli parte. Restaurabil șenobat Rigebski dau beuri istoriului urban da culturului memcudraubis ceclis statusis mkone sahli daimateba. Asetia deda kalakis meris gegma romelmats programa ramdenime tuiscin da anonsa. Biznesi ki romelits procesi chartuis suruls gamotkvams sva ubanshi samshenoblo shegavatebit sargebloba shetsleps. Certeul statebis prezidentis Joe Bidenis shvili sashemusavlo gadasakhadebis gadauxtelobastan dakavshirebit bralsa aghiarebs. Sa proceso shetakhmebaze tankhmoba Hunter Bidenma ukve ganatskhada. Sakme 2017-18 tsleps ekheba, rodesats prezidentis shvilma 1.500.000-ze meti shemusavale miiqo, tumtsa sashemusavlo gadasakhade ar gadaikhada. Rusa Sheliya Washingtonidan. Prezident Biden și Shulsada, Justiției Departamentului, s-a procesat și atunci când am ieșit eulia, romlis Mihedvitez, Hunter Biden, Aghiar, Epspral de Basroman, Mizanul Martula, Darga, Daiha, Daga, Daiha, Hadebe, Saham, Cipoș, Daiha, Seve, iar Aghișe, Zenisas, Moit, Uatit, Kos, Mas Narcotike, Biar, Asodes, Mohuk, Marias, Oredam, s-a procesat și atunci când am ieșit Tanahmad, Isiskli, Samartlis, Pasul Ruskeblobis, Gankat, Hawi, Sufdeba, Prezident Biden, Gamoeh, Maura, Gushin, Zalian Mokle, Comentarit, Shulis, Inah, Dagun Dinare, Gamot, Ziebas, Manganat, Hadarom, Izama, Kopstavis, Shulit, Holo, Tetma, Sahma, Seve, Gav, Cela, Gans, Hadeba, მიშა სახებრომ პრეზიდენტი ბაიდენი და ასევე პირველი ლედი მხარს უჭერენ თავიანთ შულს რადგან ის განაგზობს ცხოვრების თავიდან აღდგენას ხოლო დამატებით კომენტარს ამ საკითხთან დაკავშირებით არ გააკეთებენ რაც შეეხება რესპუბლიკური პარტიის პოზიციას ისინი მიუთითებენ შეერთებულ შტატებში არსებულ ორმაგ სამართლებრივ სტანდარტებზე ჩემი შვილით ძალიან ვამაყობ Tut cu un hart președinte și samcone politicul oponent justiției sa ministrul stilul pe care gădut cihe și de dagabatimrot. Tu președinte și ulihar mihab garigepes. Și în samarhlie nu vezi psa oprop trați America al tomrului sobis problema. Dragul nostru Muachtens, șulis în aia de garse buli, bral de bebi, prezident Biden, smirți în tanu, se pot ține să arce o campanie de soret. Am sakit să-mi șelu pentru eșerte buștate și experta națiile Picrops, și prezident Biden, ține să arce o campanie de ar Muachtens, ca vlina smisi, șulis în aia de garse buli, bral de bebi, holomeori națiile Picrops, și prezident Biden, Twalt Maxops, da, istilita de dormagi standard de vitarista ca vebuli. Look at the context of what happened here. Ჩვენ უნდა შევხედოთ საქმის კონტექსტს. Iaragis usaptkhoeba da iaragis kontroli misi prezidentobisa da aseve misi rogorc amerikeli senatoris karieris mtavare mimartuleba. Prezident Bidenis mimart gachndeba tvaltmaktsobis varaudi rom kanoni unda iqos gamoqenebuli srulad im adamianis tsinaagmdeg vins moitqua iaragis aghebisas. Hunter Biden is mimart gamotzieba 2018 წელს დაიწყო და ის 5 წლის განმავლობაში გაგრძელდა, როგორც მედიასთან მისმა ადვოკატმა განაცხადებს, ძალიან მნიშვნელოვანია რომ Hunter Biden-ი დღეს თავისი ცხოვრების მძიმე პერიოდში დაშვებულ შეცდომებზე პასუხისგებლობას იღებს და აღიარებს. Kievis meri Ucrainis centralur khelisuflebas dmis diskreditatsiis mstelobas da mikerdzoebul politikil kurdevnashi adanashaulis Vitali Klitschkos mtkitsebit dedakhalakis tavshesaprebis shesadzlo arasatonado organizebis faktse misi uqebis tanamshromeli daakavis mashin rodesats es sakitqi centralur khelisuflebis strukturebis dakomdebarebashia Ukrainis dedakhalakis meri mtavrobas sheakhsenebs rom omis dros shida politikuri dapirispirebis dro araris Vigața sclausuri de calaxe controli, hel și ce ictus. Rahteba, ce nu e ca vimarjuet, swagamut ce varguaus, tavari problema clicua. Главна проблема Кличко. Киевის мэрი პირადად მისი და დედაქალაქის ხელმძღვანელობის წინააღმდეგ მიმართულ დისკრედიტაციულ კამპანიაზე ღია დალაპარაკდა. ვიტალი კლიჩკო გამოქვეყნებულ ვიდეო მიმართვაში პოლიტიკური თავდამსხმელების ვინაობას არასახელებს, მაგრამ მინიშნებებს უკრაინის ცენტრალურ ხელისუფლებაზე აკეთებს. Დაუსრულებელი ჩრაგებით ქალაქის დეპარტამენტებისა და სამსახურების მუშაობის პარალიზებას ახდენენ. ომის დროს დედაქალაქის მართვაში ქაოსი შეაქვთ. Ცდილობენ გაანადგურონ კლიშკოს რეპუტაცია, მაგრამ ჩემს წინააღმდეგ ვერაფერი მოიპოვეს.
Kievis meri Kalakis administrației municipalului usaptxoebis departamentis khemzvanelis dakavebam gaaghiziana. Otsinis Kalakis raionul masasamartlom Roman Tkachuks ortfiani shinapatimroba miusaja. Is samsakhureobrev gulgrilobashia braldebuli. Sakme ekheba rusuli saraketo tavdaskhmis dros Kievshi sami adamianis daqupvas, romeltats sahaero gangashis dros tavshesapris karebi daketili dakhvdat. Am faktis shemdeg mtels Ukrainashi tavshesaprebis masobrivi shemotsmebebi daiqo. Prokuraturam ki sisqlis samartlis sakme aghzra. Vitali Klitschko Zalova nutqebebs akritikebs da ambobs rom tavshesaprebis funktsionirebaze pasuxis mgebeli rayonuli administratsiis khemzvanelebi arian, tumtsa artserti madganis pasuxis mgeblobis saketxi ar damdgara. Raionul Bishlanzonel a fost centralul Khalisprovei se comde barabian tumțaratom gat memit Khrianzers, cu un airtim de aricuaus, cu un mizani ucrainiz dat suadam, dar și cu un mizidan gagdeba. Ucrainul media jerkidev tutmetim niserdarom Volodymyr Zelensky, Vitali Klitschko, Kievis, Sakalako, Sahamtsipo administrației, Stavždomari, Stanam de Bobidan, Gatavi suplebat Gegmavda, Tumca Klitschko, Deda Kalakis, Meri Stanam de Bobas, mai încei nerciunebs. Ცოტახნის წინააღმდეგობისა და ძლიერი ხანძრის შედეგად საფრანგეთის დედაქალაქში 16 ადამიანი დაშავდა, მათგან 7-ის ჯანმრთელობის მდგომარეობა მძიმეა. Ინფორმაციას პარიზის პოლიცია აუცილებს. აფეთქება პარიზის მეხუთე ოლქში მოხდა. გაზის გაჟონვის შედეგად ცეცხლი რამდენიმე შენობას წაეკიდა. თვითმხილველები საუბრობენ ნანგრევებში მოყოლილ ადამიანებზეც. Am șapis bolus muzicism soplio dregatania și teatru Massimo Bellini scenează pirvola de istorie și cartului opera Zacharia Paliașulis Daisy Italii ura ce srudeba. Mașimona țele opas teatru Massimo Bellini zgundi orchestrei de sarte și rsua gheare bispune italieli mumgherle bimigăbent. Ciorena Copaleșuili operi sam șoplotan. Bogi salmebit teatru Massimo Bellini dan. Suram denime saati guașoreb Zacharia Paliașuli sukudavi operis. Daisis premieram de Italiis droit. Itzhore musicalur dgesasaul tan ertat. Asetia musikis saertashoriso dges gzavnili romelis msoplios 11 kveqanashi. Dges aginishneba da Katanis operis teatri soret Daisis italiuri premierit uertsdeba. Chven davescarit generalur repetitsias bunebrivia saotsrod emotsiuria qvelastvis rotsa scenaze italiura jghers is tsnobili ariebi romelta libretots arerti kartveli poetis leksis mikhedvit sheikna da ritats 100 tslis opera Daisi gamoircheva. Qola ertkhma აღნიშნავს, რომ დაისი ისეთივე განსაკუთრებულად ჟღერს იტალიურად, როგორც ქართულად. იტალიელი მომღერლებისთვისაც არის ამაღელვებელი ეს პრემიერა, რადგან ისინი პირველად იმღერებენ ქართულ ოპერას. უნდა აღინიშნოს, რომ ერთადერთი არია იქნება გვინო კახურო, რომელიც ქართულად გაისმება სპექტაკლის მონაწილე ერთადერთი ქართველი მომღერლის გიორგი ანდღულაძის შესრულებით. Რასაც გარკვეული სიმბოლური დატვირთვა ექნება უცხოელი მსმენელისთვის ღვინის უძველესი სამშობლოდან. Მართალია პრემიერაზე არ იმყოფებიან სუხიშვილები, თუმცა დღეს დაის ფლორენციაში სოლისტები შეასრულებენ. Გეტყვით იმასაც, რომ ბერლინის თეატრის ხელმძღვანელობის გადაწყვეტილებით ქართული ოპერა დაისი კატანის საოპერო თეატრის რეპერტუარში დარჩება. Ჩემი დებიუტია ცანგალის როლში. Pirulat vasrulep dais da mikharia ertim khriv is rom mitsevs italiur enaze pirulat stavla am operis da maqurebistvis eseti surprizi mokle surprizi patara surprizi kholod gvino kakhuro shevasrulep kartul enaze minda aghnishno ro am ღონისძიებით დაიწერა მნიშვნელოვანი ასე ვთქვათ ფურცელი ჩვენს საოპერო ისტორიაში 21 საუკუნეში ფალიაშვილის დაისის 100 წლისთავთან დაკავშირებით. ჩემთვის ორმაგი დებიუტია დღეს, როგორც მაროს როლში, ასევე ამ თეატრის სცენაზე. Ეს ერთგვარი გამოწვევაც არის, რადგან დაისი ნამდვილად განსაკუთრებული ოპერაა. Ის არის ქართული და სრულიად განსხვავდება ჩვენი იტალიური საოპერო მუსიკისგან. Შევეცდები, რომ რაც შეიძლება საუკეთესოდ ვიმღერო დღეს, რადგან გადმოვცე მაროს ასეთი ძლიერი სიყვარულის გრძნობა, ასეთი ტრაგიკული დასასრულით. Გუნდი ძალიან სპეციფიური, ძალიან გრძნობიარე ორგანიზმია და რამხელა ენთუზიაზმით ვღერია და როგორ მოწონს ეს სიმღერა. ჩვენო სამხრეთელები ვარ, ჩვენთვის ეს მელოდიკა ახლოს არისო. Მაინც მუსიკა ფალიაშვილი
imitom are clasicuri muzica de clasicuri compozitori, albat poate la enaze mai urge buda. Imi zgâm rosen aris, tot au promocle vidre cioenia operistei ati paliașuri stwilishi, amitom tot a gada adgile bevida, gada jgupe bevi moguiceia, italial tehnicor personal tanertat, da, swanairat gada lagda, Gogi Alexi Meschișulis decorația, tumța, ratcuma unde arșevehet, da virșevehe bodit. Rogor Chaiulis, da, este italiuri premiera, am ieșit să hebu cu cronicis macurabeli, hual șeit hops, uprov sladki Zakaria Paliașulis, operi sarta șorisom ogzaurobis, șesa heb, șabatis cronica și ghiambopt, teasicina o stanertat. Prisul a se ahlezgaisul în ultimele de News GZ, în sport se ahlezgaisul Dimitrio Bolazegevici. Nahomdis.